ყველაზე არომატული და მარტივად მოსამზადებელი ალუბლის ნამცხვარი. გრამ ალუბალს დავუმატოთ 150 გრამი შაქარი, 1 სუფრის კოზის სიმინდის სახამებელი, 4 გრამი ვანილი და გავაჭრეთ 20 წუთით. 280 გრამ გახეხილ კარაქს დავუმატოთ 300 გრამი ფქვილი, 4 გრამი ვანილი და 100 მილილიტრი ცილი წყალი. შევკრათ კუნდა და მოვათავსოთ ნაცივარში 25-30 წუთით. შემდეგ ცომი გავყოთ ორ ნაწილად და კარგად გავაბრტყელოთ. ცომი გადაიტანეთ თქვენთვის სასურველ ფორმაში და შემდეგ მოვათავსეთ ალუბლები. ცომის მეორე ნახევარი კი გადააფარეთ ზემოდან. ვაცხობთ 180 გრადუსზე 45-50 წუთით. ქემრიელად მივთვით.